გამარჯობათ. გამარჯობათ. დათა თუთაშხია, თქვენ ბრძანდებით? დიახ, ბატონო. აი, წერილი მაქვს თქვენთან. დათა ძამია. ეს კაცი შემინახე ერთხანს. შენ არ შეგაწუხებდი, მაგრამ სხვა გზა არ მქონდა. ხომ იცი, შემჩნეული კაცი ვარ. ეს ბარათი დაწვი. არ ჩილი. ბრძანდებოდეთ, სანამ მოგწყინებოდეთ, ბატონო. აგერაა ჩემი ციხესიმაგრე. საპრული ადგილია. თავადი ანჩაბადისა ეს მიწები, იჯარით მაქვს აღებული. აქეთ მოგზავნეთ. პოლიტიკის და რევოლუციონერობის არაფერი ამწევს მე, მაგრამ ღომის სულგუნი და ხორცი არ მოგვაკლდება და დასალებსაც ადვილად იშოვნის კაცი აქ. მე დათა ბატონო მკვლევარი ვარ. მეგრულ ენასა და ადათ-წესებს ვეცნობ. გასაგებია? ვიტალი მქვია, ანდრეევი ვარ. გასაგებია. გამარჯობა თქვენ. გამარჯობათ? ყველა ყუფარია ვარ მე, მამას ახლისი. გაგიმარჯოს, ყველა ყუფარია, გიცნობ მე. რა მოვიდა ცხენს? ნალი და ეკარგა ლურსმანი წაუვიდა ალბათ. მოვკტი კაცი, ცხენი ვათრიო თუ წომარა. გამომართი ერთ თუ კაც ხარ, გამომართი. აგაშენართ ღმერთმა რომ დამეწიეთ თორემ რა ათრევდა ამ ტომარას. მასალე განსხეთ დავაბამე. ახალგაზრდა კაცი ხარ, გადაჯექი ერთ ტომარას. დიაშ მევია. მომაწოდე ერთხელ. ასე. ბაბაჩი. წავედით. აჩ. გამარჯობათ ბიჭებო, გამარჯობათ! გამარჯობათ, ბატონო, გამარჯობათ! ბატონო, კარგად ბიჭებო! ჩათლობ, ბატონო! ჩათლე, ჩათლე! სულ ბერჯერა ფერახეთ, კარგად იყავი! კარგად უნდა იყოს, კარგად! ვინოხები არიან ედა? დიდი პატივისცემით გესალმებათ ყველა მამას ახლისა. ალბათ დაიმსახურეთ. გადამკვდარი ვარ მაგაძე ბატონო, მაგრამ ხალხთან მოქცევა თუ არ იცი, არ გამოვა არაფერი. ხალხთან მოქცევა სოდნა უნდა და ბავშვობიდანვე მასწავლიდა ცხონებული მამაჩემი ამას. როგორ გასწავლდა კოლო ბატონო მამაშენი? გამიგონია ნამეტანი ჭკვიანი კაცი ყოფილა ბიჭო ყუფარი. ბრძენი კაცი, ბრძენი. 14 წლის ვიყავი და მეუბნება ერთხელ შვილო, რომ დაინახო ორი კაცი ერთმანეთზე მოსაკლავად იწევდეს და აცადე. არ ჩაერიო შენო. თუ ერთმა მოკლა მეორე, მიდი სატირალში, შეეწიე ოჯახს და იტირე შენцо. ახლა იმ მეორე კაცს სასამართლოზე რომ გაიყვანენ, მიდი იქაც. და ისე ილაპარაკე, ვითომ თლად მისი ბრალი არ იყო ის ამბავი და მისი ბრალიც რომ იყო ისე. მიუჟიან ციხეს, მიდი ოჯახში, მიუსამძიმრე, მათაც შეეწიე რამე. ასეთი კაცი იყო მამაჩემი, ბიკი ყუფარია. ბრძენი კაცი, ბრძენი. ხომშურები შენს მასე კოლო ბატონო. მამაჩემი ბიკი ყუფარია შვილი ვარ მე. ჩადი ძირს ყუფარია მამაძაღლო. სად ვედო? ძირს. ჩადი ძირს ყუფარია მამაძაღლო. როზიათი.
სადღაც უეზდი ნაჩალიკთან გიჩივლებ დათა თუ დაშკია უეზდი ნაჩალიკთან მარტო კაცი ჭამაშიაც ბრალიაო დათა ხომ გაგიგონია ავკაცობას რა გამოლევს ამ ქვეყნად შენ მარტო ყველას მოერევი ჩემ წილს მე უნდა მოერიო და სხვამ თავისი ნახოს რომ გადააბრუნებთ ამ ქვეყანას აღარ გეყოლება თვითონ თქვენი ყველა უყუფარია ადამიანი პატიოსანი სხვანაირი იქნება აბა არც ის კაცები დაგჭირდებათ ალბათ ყველა უყუფარიას ურმიდან რომ გადააგდებენ ხელები მაღლა როგაჩოვ როდიონ ანდრეევიჩ დაპატიმრებული ხართ გამოვყევით წამოიყვანეთ
გთხოვთ. დაგძანდით. გმადლობთ. გენერალმა დავით ყარამანიძე ფაღავამ თქვენზე ზოგი რამ მითხრა დადებითი. მაინც მინდა გავესაუბროთ. ბატონო ზარანდია, რომელ წოდებას ეკუთვნით? გლეხი ვარ, თქვენ ოფრწყინვალებავ, დიაკონიშვილი. რა განათლება გაქვთ? გიმნაზია დავამთავრე, მაგრამ დიახ, ისმენთ. გავიარე იურიდიული ფაკულტეტის სრული კურსი. ვიცი ლათინური, რუსული, ფრანგული ენები. გარდა ამისა, საფუძვლიანად შევისწავლე კაცობრიობის პოლიტიკური აზროვნების ისტორია. სად შეისწავლეთ? თვითონ თქვენ ოფრწყინვალებავ. რატომ მაინც და მაინც ჟანდარმერიაში გსურთ სამსახური? უპირველეს ყოვლისა, ტახტის ერთგულებისა და სამსახურისათვის. გარდა ამისა, მე ამბოხები არ მიყვარს. არ მჯერა მათი. მათი მოძღვების თანახმად გადატრიალებას, ასე ვთქვათ, ხალხის მატერიალური და უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესება უნდა მოხდეს. დიახ, თქვენ ოფრწყინვალებავ, ასე ქადაგებენ, მაგრამ ეს წმინდა წყლის დემაგოგია. მას თქვენის აზრით, რევოლუციები გაუმართლებელია. სრულიად გაუმართლებელი თქვენ ოფრწყინვალებავ. ყოველგვარი რევოლუცია არის ჩაგრული უმრავლესობის ძალადობამ ჩაგრულ უმცირესობაზე. და როდესაც ახალი ძალადობა ძველ ძალადობას ებრძვის, პატიოსანი კაცის ადგილი ძველის მხარეზე. არავითარ საჭიროებას არ წარმოადგენს მიემხრო იმას, რაც ახალ უბედურებას, ათასგვარ ბოროტებას მოიტანს და ადამიანს კი არ გაუმჯობესებს. საჭირო არ არის ძველი წყმარა. თქვენ ბატონო ზარანდიან ან თვითეშმაკობის განსახიერება ხართ, ან ახალი ტიპის ერთგული ქვეშემრდომი. ორივე შემთხვევაში გამოვადგებით. აი რა, ბათუმში, ფოთში, სოხუმში, ტუაფსეში, ნოვოროსიისკში ჩინებულად ორგანიზებული კონტრაბანდა ხორციელდება. როტმისტრი კნიაზევი გადმოგცემთ საწყის მასალებს ბათუმელ კონტრაბანდისტებზე და ვნახოთ, რას წარმოადგენთ პრაქტიკულ ასპექტში. გასაგებია? დიახ, თქვენ ოფრწყინვალებავ. ქუთაისის საგუბერნიო ჟანდარმერიის უმცროსი გამომძიებელი მუშნი ზარანდია. ბრძანებაში ჩაწერეთ მოხელეთ სამხალხო რანგში. ჯამაგირი რა იქნება? 25 მანეთი თქვენ ოფრწყინვალებავ. დიახ, ჯამაგირი მცირეა. ბატონო ზარანდია, მაგრამ მომავალი თქვენს ხელთა. არ არსებობს დიდი და მცირე ჯამაგირი თქვენ ოფრწყინვალებავ, არსებობს დიდი და მცირე მადა. 25 მანეთი გეყოფადგანა. კაცი უნდა ეყოს ჯამაგირს თქვენ ოფრწყინვალებავ და რა ჯამაგირი კაცს. ვეცდები გავამართლო თქვენი ნდობა. დიდად გმადლობთ. გისურვებთ წარმატებას. არის დამატებითი ცნობები გუშინელი ოპერაციის შედეგებზე თქვენ ოფრწყინვალებავ. გისმენთ? როგაჩოვს აღმოაჩინა ანდრეევის სახელზე გაცემული პასპორტი და რა თქმა უნდა აკრძალული ლიტერატურაც. იგი დაჭრილია მძიმედ, სატუსაღოშია. გურნალოვენ შეიძლება გადარჩეს. არის სხერბლიც. 2 მოგლული, 2-ვე ნაგანით, 4 მძიმე დაჭრილი მაუზერით. ნაგანი როგაჩოვს ჰქონდა, მაუზერი კი მეჯოგეს. ვინ არის ის მეჯოგე? ზუგდიდის მაზრის მცხოვრები ვინმე დათა თუთაშხია, რომელიც სამწუხაროდ გაგვექცა. ბოლოს უნდა გაგვცეთ პასუხი. გითხარით, რა დანაშაულებრივ კავშირში იყავით მე ამბოხე თუთაშხიასთან? თუთაშხია, მე ამბოხე კი არა. მე ჯოგია.
ეგ თქვენ ჩემზე უკეთ იცით. ვისი რეკომენდაციით მიგიღოთ მან? არავისი. ემისთვის მოგზაური ეთნოგრაფი ვიყავი. სროლა რომ მოგვიტეხეთ მაშინაც? თუთაშხიას იარაღი არ უხმარია. მხოლოდ მე ვისროდი. ბრძოლაში მის მონაწილეობას ჩაფრებით ადასტურებენ და ჭრილობებიდან ამოღებული ტყვიებიც. ორივე იარაღი მე მქონდა. ბატონო როგაჩოვ. უგოთ ეზე მეტია ერთს და იმავეს გაიძახით. შანსი ჯიუტე ჭრილობების შეხორცებაზე კარგად მოქმედებს. თქვენ სრულიად ჯანმრთელი ხართ იმისათვის, რომ სასამართლოს წინაშე წარსდგეთ. სავსებით. ხოლო რაც შეეხება თუთაშხიას, მას პატარა შეღავაც მივცემთ. ცოტა მოგვიანებით ჩამოვახრჩობთ. გადაიყვანეთ ქუთაისის ციხეში. დადე მანდ მაგიერა ქილია მიგდა ყურიაგერ არ შეინშულების სოდომინდა მე და არც ის შენზე ჭკვიან და უკეთესი რომ მოვიდეს პოლიცმეისტერთან ადექი გაიქეთ შეკარაც ისკე მოვკალით მგონია თქვენ ოფწინვალება. წყალს მიქონდა. დიდი წყალია იქ. მაგრამ თუთაშხია წაიღო თუ როგაჩოვი ვერ გავარჩიეთ. ვერ გავარჩიეთ თქვენ ოფწინვალება. და ნახვის უნარი მაინც გამოგეჩინათ. უნდა გამოგეჩინათ თქვენ ოფწინვალება. ნეკ თუთაშხიას მეორე განაშაულია, პირველიდან გამომდინარე. და ჯერამდე კიდევ რამდენ დანაშაულს ჩაიდენს. ვინ იცის? ახალ დანაშაულთან ნახევარი მაინც თქვენს კისერზე იქნება ბატონო შვანგირაძე და ბატონო ქილია. უნდა აგეყვანო.
ყოფათ ეხლა ზეირნობა, ჩამოდი ძირს. ხმა კრინტი არ გაგიგორო თქვენი. რა? ჩუმად ხმა არა მოიღო. ჩამოდი დაბლა. ჩადი. იარაღი გაქვთ? არა. თქვენს გალბატონო. გაგვიძახი ახლა წინ ორივე. მოგიდა ვიჯო თხენა თხელი. იგით. გაიხარეთ ახლა ვართავენ. მომეს ზაგეთ. კარგია ეს. გაიხარეთ გალბატონო, თქვენ გაიხარეთ. თქვენ რომ გაიხადოთ ის უფრო მინდა მე. მომეს ზაგეთ. აუ ვიჯო ხელი. მიხეილე შესაქმეს. გადასარევია. ნამეტანი გაიჭიდა უბაქსონიარ გალბატონო. კაცი რო ვერ ნახავს უკეთეს ისეთი. ამ ხალხს გაუშვები ახლა. მაგრამ თქვენ დაგტოვეთ ჩემთან. და სანამ თქვენი ქმარი გამოსასყიდ ფულს არ მომიტანს. ვიჭიდაო თანაგან. ვიჭიდაო და ვიჭიდაო. გადი შენ შარაზე და მე მალე მოვა. ადამიანებთან დღეს რომ ბაზრობა იყო. ამისთან არ ახსოვს ოჩამჭირეს. 18 თუნის მარტო სულ გუნდა თხისკენ გავყიდე მე. შენც ბაზრობაზე იყავი შვილო. არა ბატონო. ქმარი მყავდა ექიმთან ფოთში. აბადიეთ. თქვენთან ერთად გაძარცვული ქალბატონი თქვენი მეუღლეა? დიახ, ჩემთან ერთად გაძარცვული ქალბატონი ჩემი მეუღლეა. ისმინეთ. მართალია ეს მძარცველები საკმაოდ დაუნდობლები არიან, მაგრამ ქალებს რვას არ დაუწყებენ. ამის ახსნას დიდი ხანი დასჭირდება. გთხოვთ მერწმუნოთ. გადაულაპარაკეთ თქვენ ცოლს და იყოლიო სხვა ქალები. იგივლონ, იყვირონ, ერთი სიტყვით ხმაური ასტეხონ და ნუ შეეშინდება თუ მძარცველები მუქარით უპასუხებენ. რას მოგწევსეთ? სულ ცოტა საზისღარი პროცედურის დასასრულის მოახლოებას. გუშაგი გვისმენს, გადაულაპარაკეთ თქვენ ცოლს. არ არის საჭირო. მოდი დგან.
ქალებო, ყველამ ერთად ავტეხოთ მოთქმა და წივილკივი. დედაკაცები ვართ, ვერ გვესვრიან. მოგეშინიათ, ეგება გზიდან გადმოგოშულოს ვინმე. ვიყვიროთ ქალებო, ცუდი არაფერია მოსალოდნელი. კი, მაგრამ რო გვესროლონ? რაღაც 7 მალეთი წავართვეს და მაგისტრის სხვა არ მაკრინებ თავს მაგათ. მე კი 9 თუმანი წამართვეს, მაგრამ არც 9 თუმნათი ვარგებს ჩემი შვილების დაობლება. კი ბატონო. იყვიროს ხმა და ვიყვირებ მეც. კი, იყვიროს ყველა, ვიყვირებ მეც. გვიშველეთ. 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 იყვირეთ ქალებო. გვიშველეთ. იყვირეთ ქალებო. გვიშველეთ. აგაყვინას ხალბატონე დავი. აგენი სიმერი თუ გაქვთ, აგენი მორჩილებას არიანი ჩვეული. ხალბატონო, არ გწოდნია მაგის საქმე შენ. აგერ ჩვენ რო ხედავ, ნამეტანი კარგად ვიცი ჩვენი საქმე ჩვენ. ვიტომ შვებით ამას ვიცი. რაც არის ეს კაცმა არ უნდა ჩაიგინოს ის. აბა. ჯო. ცოტაც მოითფინე ილიკო. გაგვიშვებენ ეს ოხრები, აბა რა იქნება? სარჩიმელია. და შენც არ ვიცი მიხარ. დაადევით ძირს იარაღი. ხალხო, დათა თუთაშია ეს. თუთაშია. დაღარეთ ჩქარა ყველაფერი. ჩქარა. აიღეთ თქვენ ნივთები. დათა თუთაშია. ვისა როზარჩლებს შენ? შენი სიკვდილი მაგენის ხელით იქნება, სწორედ როცა იქნება. ეგენი მასეთები იმიტომ არიან შენისთანა ხალხი რომ აქვს ქვეყანას. წადი ახლა. სარჩიმელია თუ არა? მე რომ წავიდე შენზე ადრე ამ ხალხს ვიცნობ მე და სულ ცემატყებით ჩაგაბარონ იქნება პოლიციას. ვიხდი ხალბატონო თქვენს წინაშე. ჩემი წახეზების ბრალი იყო ნაძირალამში ურაცხყოფა რომ მოგაყენოთ. პირიქით. თქვენი დიდი მადლობელი ვარ. იქნებ სწორედ თქვენმა წახეზებამ გადაგვარჩინა. მიერეთ ჩვენგან სამახსოვროთ. ძალიან გთხოვთ. გამოგვართვით უღმერთი გწამთ. თორემ ძალიან გვეწყინება.
ყველა კაი კაცს გამომარჯოს ახლა და მეც ვეღარ დავი. მასე იყოს. ტერორისტულ აქტს ამზადებს ჩვენი ხალხი დათა. ფულია საჭირო. სადმე 3000 მანეთი უნდა ვიშოვნო. დამავალეს. ამდენი ფული სადმე ვიშოვნი გიფორე? ფული კი ვიცისაცა, მაგრამ კაცი მჭირდება. ამ ფერ საქმეში რომ გამოდგება ისეთი. სამურზაყანოში გიგითხე. ჩვენი კაცია ეს კაცი ანარქისტი. იცოდა შენი ამბავი, მეჯოგეებთან იქნებაო ახლა. პოტთან ახლოს, სოფელში. მევახში ერთი კაჟაფულავა. მისგან უნდა მოვახდინო ამ 3000 მანეთის ექსპროპრიაცია, მაგრამ მარტო ვერ გავაკეთებ ამ საქმეს. პოლიტიკა ისეთი რამეა, უბრალოზე არ უნდა ჩაჯდე კაცი. თორემ შენ თუ ჩაჯექი და კატორღაში ბორკილია თროკიანე, იდეისთვის ობიატელმა იბრძოლოს თუ? პოლიტიკის და პარტიების არაფერი არ მწამსნე, მაგრამ მეფეს და ჟანდარმებს რომ ყველაფერი ჯებია? ვიცი მაკაჟებულა, მე გამიგონია. 6 შვილი ყავს გონია უბედურს. ცოდვა ფოსტას დავეცეთ ნიგიფორე. ფოსტასთან და მის კაზაკებთან საქმის დაჭერას ღმერთივით მევახში აგერ. მარჩობელა და წურბელა ორივე ერთად. დამიჯერე შენ ფოსტა აჯებებს. აკეთო. გამიგე კაცო, მოფიქრებული მაქვს ყველაფერი. უარი არ მითხრა. ძმობა გვაქვს, ნათხა მიცოდე. კაი, ძამიკო იყოს მასე. ეგება არ მესმის მე და მართლა ეშველოს რამე ამ გაჭირვებულ და დაბეჭდებულ ხალხს. თქვენი პოლიტიკით, ანარქისტობით და პარტიებით. ისე დაგეჯერებია ჩემთვის ფოსტას რომ ამბობ? ძმობას გაფიცებ დათა. კაი, კაი. მათაღლო ადებში და გააღეკარები თუ არა დაგაფსიე მიწაზე ჩქარა ამოალაგე ფულები სად მაქვს ფული მეუბედებს ფული რომ ხონდეს ამ ნებში და გამარჯვებდა ამოალაგე რომ გელაპარაკებიან თან არ მომგლა ან დაიდო ჩემ მაგნების წოდვა არა მეთქვი ვავა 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 Sus çevik onu. მარტო ამ თამასუქებში 100000 დავითვალე უკვე და ამ დამპალნალიაში რომ გიზე შენი სისხლი და ხორცი მე თაგერ არ ვაცათბადოი მაგას გელაპარაკები სწორედ დაჯექი ახლა შენ ადგილას და ნოიყვირებ თუ კაცი ხარ არის არა შენია მაგ შენი ყვირილის
აძეთ. მითხარი ახლა რომ გეკითხები. ამ სოროში თუ გამოახჩობ შვილებს ფული რა გადგინდა მაშინ? 100,000 რა ფულია დათაბადო. აგერამ პარკი, სიდრაკულა ბერძენია. იყოს. აკალე. იყოს დაკალე, შეჯამდა დამერე. იმ ბერძენს უკვე ასრულებული აქვს 1 მილიონი უკვე. და მეორეზე მუშაობს кайხანია. ფული უნდა მოიგოს დათაბადო. დაუღუპი ხარ ფულს, კაჟაია უბედო. ნავთი თუ გაქვს? ნავთი. ნავთი სადმავს? ნავთი დიზარი გასაღია დათაბადო. კაი მითხარება. რომ გაჩნდეს ცეცხლი ამ შესნალიაში და რომ დაიწვას ყველაფერი და ის ფულებიც. სადღაც აქ შენახული რომ გაქვს უეჭველა. მითხარ თუ კაცი ხარ რა სიზამნერე? სადაა ჯარი დათაბადო? რაც მე ამ ფულის შოვისათვის დავიდაიძე მეორედ ვეღარ ავიდანამდეს ვერა თავიდან დაიწყე ფულის გროვებას ნაფსი რაბცალე დათაბადორი მორდებას თუ ჩაიდებთ გულს ნუ დამიღობა ბავშვი კაი ახლა კაჟაია უბედო ფული გჭირდება რომ საქართველოს მოკვდები და კაცის სოდვა არ ვიდა დავიდო მასას 3,000 დაგიბრუნებ თუ კაცი ვარ. სასხებარასა გადიჭია დათაბადო. კონდეს ისე მოგართმედი. რავა, ისე ადამიანთან დამიკარგებოდა რამე თუ? დეთა თუ თაშხია. გირაო თოუტოვე, გირაო. და თამასუკის მიცვა და გამწდეს კიდო. შეგლახაკო, მაგის ფასის გირაო მქონდეს თავ სამსოროში გამოგახრჩობიებდი, სწორედ. კაჟაია მოთხოვარო. ამაი ფულის შემოთხოვა. შენი ყვაყვა ეზოში მსხლის ძირში ხორის მაგერ მყავს დაბმული ჩაჭვი იმარა პესამაი თუმედი არა ხო ხუთაი თუმარია ა ვაი შვიდაცა შებრება მაგის ამფო აბა, კარგად იყავი დათა. ისე იცოდე. ხალხის სიკეთისათვის გაწეული გარჯა არ დაგეკარგება არასდროს. შენც კარგად იყავი ნიკიფორე. არა ნაძარცვი ფულით შექმნილი ხალხის სიკეთის არ მჯერა რომ გითხრა სიმართლე. ვინ ხარ შენ? ეჩუნი მქვია. ილიკო პერტიას ცოლი ვარ მე. მეტყევია ჩემი ქმარი.
ბატონო ზარანდია. დოცენტი დიდგვაროვანი ოჯახიდან ამას ბევრი გავლენიანი პირი მფარველობს. თქვენ ალბათ ხედველობაში გაქვთ მიქელაძისა, გერმანიდან შემოტანილ აკრძალული ლიტერატურის თაობას. დოცენტი ცუდად იქცევა გრაფ. მომისმინეთ მუშნი. დოცენტ მიქელაძის ბედით დაინტერესებულია თვით მეფის ნაცვალიც. თქვენ მას შეგიძლიათ ამასილოთ ეს. დიახ, მოაწყოთ ისე, რომ მეფის ნაცვალიც კმაყოფილი დარჩეს და დოცენტიც ჩამოაშოროთ პოლიტიკას. გასაგებია თქვენ აფხაზნელება. ეს გათვალისწინებული მქონდა. გათვალისწინებული? დიახ, თუ თქვენ ინებებთ და გამონახავთ თავისუფალ დროს და ეს არის ჩემს საუბარს თქვენ აფხაზნელებო დოცენტ მიქელაძესთან. სიამოვნებით. კაცი. ბატონო დოცენტო. რასელი რევოლუციისაგან პირად ასპექტში. ჩემი და ჩემის თანებისათვის წოდების აღრას, მამულებისა და ქონების კონფისკაციას და გლეხებისათვის დარიგებას. მოველი იმას, რომ საკაცობრიო გენიას ახალი უფართოესი სამოქმედო ასპარეზი შეექმნება. განა არ ღირს ყოველივე ეს იმ სასჯელად, რომელსაც განაჩენით მომიჯია. სად არის გარანტია? თუ არ გესმით, რომ ყოველგვარი ახალი იდეის გადაგება ავანჯურიზმის მნიშვნელოვან ელემენტებს შეიცავს. არ დაფიქრებულ ხართ იმაზე, რომ რევოლუცია პატიოსანი არისტოკრატების ინტელექტს გამოიყენებს და შემდეგ გაუსწორდება მათ. როგორც საფრანგეთის რევოლუცია გაუსწორდა მიშელ დე ლეპელეტიეს და სხვათ. ეს რევოლუციის კანონზომიერებად მიმაჩნია და მაინც მის მხარეზე ვარ. აქავთ გავარ და სხვაგვარად არ ძალმიც. იცით ვის ეკუთვნის ეს სიტყვები? ვის? მარტინ ლუთერს. ბატონო დოცენტო, თქვენს რწმენას და იმას, რომ სხვაგვარად არ ძალგიცთ, დიდი გამოცდელის. მესამე პირია მოთახში კავკასიის ჟანდარმერიის სამმართველოს უფროსი გენერალი გრაფი სეგედი გახლავთ. თქვენი ნათესავები ყველნაირად ცდილობენ გიხსნან. მის ბრწყინვალებას ისეთმა ადამიანებმა სთხოვეს, რომ მგონებ მზად არის გიშველოთ რამე, თუ კი ამის საშუალება გამოჩნდება. თქვენი ბედიღმლით თვით მეფის ნაცვალიც კი დაინტერესებული. დასასრულ არც მე ვარ მტრულად განწყობილი, თუ კი ამას რაიმე მნიშვნელობა აქვს. არსებობს ორი შესაძლებლობა. რას აირჩევდით? თავისუფლებას თუ გადასახლებას? არჩევანი თქვენზეა, ბატონო დოცენტო. ბრძანეთ, რას აირჩევდით? თავისუფლებას თუ გადასახლებას? ერთ მე არ ვიცი რას მოითხოვთ ჩემგან დაპირებული თავისუფლებისათვის და მეორეც თუ სიმართლე გნებავთ ჩემთვის სულ ერთია. ამჟამად ჩემს წინაშე ორი ამოცანა დგას. უნდა დავამთავროს საკმაოდ ვრცელი ნაშრომი ძველ ქართულ ფილოსოფიურ მიმდინარეობაზე და აქტიური მუშაობა გავაჩაღო ხალხის პოლიტიკური გათვითცნობიერებისა და განათლების დარგში. ამ ორი მიზნის შესრულებას უნივერსიტეტის კედლებშიაც შევძლებთ და გადასახლებაშიაც. თქვენთვის ალბათ მოულოდნელია, მაგრამ პოლიტიკურ მოღვაწეობას უკვე აღარ შეძლებთ. რატომ, ბატონო ოფიცერო, ეს ხომ მხოლოდ ჩემი საქმე? არა მგონი. არ მესმის საითკენ მიგყავთ ეს, თითქოს და ზოგადი საუბარი.
იქითკენ რომ თქვენი გასამართლება ჩვენ ხელს არ გვაძლევს. რატომ? იმიტომ რომ იმ თავით ასე იყო განზრახული. მაპატიეთ, როგორ განზრახული, ვის მიერ? გეგმით განზრახული. ისმინეთ, ბატონო დოცენტო. როლები შეიცვალა. თქვენ ცდილობთ წარსდგეთ სასამართლოს წინაშე, ამას ჩვენ უნდა ვცდილობდეთ. მაგრამ ჩვენ ვერ დაუშვებთ, რომ პროცესი შედგეს. მისი ვერცერთნაირი შედეგი ვერ მოგცემს ხელს. მე ხელთამახს თქვენი განთავისუფლების ორდერი. საკმარისია მისი ბრწყინვალების ხელმოწერა და ამით თქვენი საქმის გამოძიება შეწყდება. კი არ მოისპობა. შეწყდება გარკვეულ მომენტამდე. მაგრამ იმ პირობით, რომ თქვენ აღარასოდეს დაუბრუნდებით პოლიტიკურ მოღვაწეობას. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გავასამართლებთ თქვენს თანამზრახველებს და გავავრცელებთ ხმებს, რომ ისინი თქვენი გაცემულები არიან. ჩვენ მიზანი შესრულებული იქნება, თქვენ ვერც ამ შემთხვევაში შეძლებთ პოლიტიკურ მოღვაწეობას. ცდებით, ბატონო ოფიცერო. მე საკმაოდ ავტორიტეტული კაცი ვარ, რომ თქვენ ეგ სიცრუე დაგიჯერონ. ეს სიცრუე კი არა, საბუთია, რომლის თანახმადაც თქვენ გერმანიიდან აკრძალული ლიტერატურა არ ჩამოგიტანიათ. აკრძალული ლიტერატურა თქვენ ჩვენგან მიიღეთ და პროვოკაციის მიზნით სასტუმროს ნომერში შეიტანეთ. მე ჩვენი საუბრის დასაწყისშივე ვთქვი, რომ თქვენს რწმენას და იმას, რომ სხვაგვარად არ ძალგიცთ, დიდი გამოცდა ელის. ბატონო ოფიცერო, თქვენ ისეთი დახვეწილი არ ამზადაბრძანდებით, რომ აქ იმპერიის რომელიღაც მიყრუებულ ადგილას თქვენი გამოყენება არსებული პოლიტიკური სისტემის გონებრივი უსუსურობის კიდევ ერთ მტაფიო გამოვლენებად უნდა ჩაითვალოს. მადლობთ. ეკთხოვთ, გაიხსენოთ თავადო მიქელაძე, რომ ჩვენი ორი თვის ურთიერთობის მანძილზე არასოდეს მიმართავს თავხედობისა და შეურაცხყოფისათვის. და კიდევ ერთი რამ. თქვენს რევოლუციურ გატაცებაში ორაგულობას მოწყურებული კალმახი იგრძნობა. მაშინ, როდესაც მე ბალახი ვარ და არ მინდა ხედ ვიქცე. თუ ეს ვერაგული გეგმა მხოლოდ იმ მიზნით იყო შექმნილი, რომ კომპრომეტაციის გზით პოლიტიკური ბრძოლისაგან ჩამოგეშორებინეთ. არა, გეგმის ოფიციალური მიზანი ლიტერატურის რეკვიზიცია. დამნაშავეთა დაპატიმრება და დასჯა გახლდათ. თუ სიმართლე გაინტერესებთ, გეგმას საფუძვლად დაედოთ ჩემი პირადი დამოკიდებულება თქვენი პერსონის მიმართ. ამ შემთხვევაში სამსახურებრივი ინტერესები ჩემს პირად მიზნებს დავამთხვიე. კი, მაგრამ რა მიზანი გქონდათ? მე უპირველეს ყოვლისა ჩემი მოდგმისა და ერის შვილთაგანი ვარ. მისი ერთგული ყოველგვარი პარტიების გარეშე მდგომი თითივით გალობილი მარტოკაცი. უახლოეს მომავალში თავის სიტყვის ჩვენი ინტელიგენცია. აღდგება მეცნიერული ცოდნის გამომშვების ძველთაძველი მეთოდები. და თქვენი ამ მიმართულებით მოღვაწეობა უფრო მეტ სარგებლობას მოუტანს ჩვენს ერს, ვიდრე ანარქისტული იდეების ქადაგება. რისთვის გჭირდებათ ამდენი თვალთმაქცობა? და თუ ეს თვალთმაქცობა არ არის, რატომ ლაპარაკობთ მისი ბრწყინვალების თანდასწრებით ასე გულახდილად? არ გიშინიათ, რომ ჟანდარმერიიდან დაგითხოვენ? აქ გავდგავარ და სხვაგვარად არ ძალმიც. მომისმინეთ, ბატონო დოცენტო. მე ხელს ვაწერთ ორდერს
თქვენს განთავისუფლებაზე. მაგრამ გაფრთხილებთ, რადგანაც მივიღებთ სათანადო ცნობას, რომ ჩვენი პირობა დარღვეულია და თქვენი ქვედგე ხარ და სხვაგვარად არ ძალგიცთ, გამცემის რეპუტაცია გარანტირებული გაქვთ. ნახონდეს. ილიკო გეჭამა რამე? არ ჭამ არაფერს და ჭამე. გამიმასპინძლდენ იქ მეველესთან. წამალი მაინც დალია დროა უკვე. აი ჩემს თავს. იცი რაზე ვფიქრობ ბეჭუნი? ხო. არავინ არაა. მეველესთან ნიკანდრო კილია იყო სტუმრად პოლიცმეისტერი. დახველება მომინდა და გარეთ გამოვედი. ხელტორ კუპრავა მოვიდა ამ დროს პოლიციელი რომ არის. ავიდა კიბეზე პოლიცმეისტერს სთხოვეთ საჩქარო საქმე მაქვსო. მერე მე აივნის ვიყავი და არავინ იცოდა ეს. მოახსენა კუპრავამ პოლიცმეისტერს. საყველიეში ჯამურუხაიას ოჯახში სტუმრობს დათა თუთაშხიაო. მერე პოლიცმეისტერმა დავალება მისცა რაღაც კუპრავას ვერ გავიგონე მე ის, მარა დაეცემიან ჯამურუხაიას ამაღამ ნამდვილი არის ეს? აბა დიდი ამბავი იქნება ამაღამ საყველიაში. ცუდი ამბავი იქნება ბეჭუნი, ცუდი. წამოუწვევი იქნება ჩამეძინოს. რომელი ხარ მან? მე ვარ ილიკო, მე. მუცასთან გადავალ და მოვალ ახლავე. შენ დაიძინე.
აქეთ მობძანე, ჯამო ბატონო. რომელი ხარ? დათა თუთაშხია სტუმრობს თქვენთან, ჯამო ბატონო. პოლიცია დაგესხმება თანაღა. ვინ სტუმრობსო? დათა თუთაშხია სტუმრობსო? თუთაშხიას სულ არ ვიცნობ. მე გითხარით ჩემი სათქმელი და ღმერთმა მშვიდობა მოგცე კაცი. ღმე მშვიდობისა. პოლიცია დაგეცემა თუ? უნდა წახვიდე დათა. ვინ იყო ის ქალი? მე მგონი ილიკო პერტიას ცოლი იყო. ბეჭველი. როგორ ფიქრობთ, პოლკოვნიკო? ეს ზარანდი ადრეც ხომ არ არის სადმე ნამსახურები განძიებდათ? არა, თქმა ბრწყინვალება. ივან ანდრეევიჩ, ამ ბოლო 4 წლის მანძილზე გამოძიებულ პოლიტიკურ საქმეებში ხომ არ ფიგურირებს აბრაგი დათა თუთაშხია? პოლიტიკურში არა, თქმა ბრწყინვალება. რამდენი საქმე გამოიწია ზარანდიამ? იმ 2 წლის მანძილზე რაც ის ჩვენ უწყებაშია, 1 კონტრაბანდის და 5 პოლიტიკური საქმე. კიდევ გაიცანით 6 საქმეს და იცით რა თვალსაზრისით? რა თვალსაზრისით? იცით რა? შესაძლებელი ხომ არ არის რომ თუთაშხია რომელიმე საქმის თანამონაწილე იყო? ზარანდიამ კი დამალა და არ გაამხილა. შეუძლებელია თქვენ ბრწყინვალება. მოგეხსენებათ მაგ ხასიათის საკითხები ჩემი მოვალეობის სფეროში შედის. ამას გარდა რა საქმე უნდა ჰქონდეს მკვლელს და ყაჩაღს პოლიტიკურ საქმიანობასთან? ძლიერ ხომ არ ამარტივებთ საკითხს, პოლკოვნიკო? როგორ გრაფ? თუთაშხია აბრაგია და რა ყაჩაღი. ეს სხვადასხვა ცნებებია. მან ამ ბოლო დროს ხალხში ერთო პარასასურველი პოპულარობა მოიპოვა. არეულობებსა და შპილში სწორედ ასეთები ევლინებიან ბრყოს წინამძღოლად. აი ამ კუთხიდან უნდა შეხედოთ, პოლკოვნიკო. გავბედავ გრაფ. რა მისნით უნდა მიაჩქმალა ზარანდიას თუთაშხიას მონაწილეობა, აზრს ვერ ვხედავ. ისინი ბიძაშვილები არიან. ქართველებში კი ეს ერთ დედმამიშვილობას ნიშნავს. ბატონო პოლკოვნიკო, ნუ თქვენ ამის შესახებ არაფერი ხსმენიათ. ეს ზარანდიას პირად საქმეში შეტანილ არც ერთ საბუთში არ სერია. უნდა ეწეროს.
მოგზაინ ჩემოდანა, მოგზაინ. იცასლებად. უბედურობა ხო არ არის რამე ჩვენს თავს ანდრო? კარგია რომ ჩამოხვედით. ჯვამაღამ აპირებს წასვლას. ნამეტანი სუსტათაა და იქნება დარჩეს 3-4 დღეს. მოგზაინ ჩემოდანა, მოგზაინ. ვინ იყო რომ გესროლა შვილო? ჩემზე მარდი და ჩუბინი იყო ბაბა ვინც იყო. შენს გაიმარდი და ჩუბინი ხარ. ერთი წამით მაინც ყველას ასწრებ გასროლას. ქვეყანა მისის ეს. მოხლის გეშის და თვალის გიჯის, მაგრამ იმდენად არა შენი მდევრი სიმრავლეს რომ ჭირდება. გადაურჩი აგერ, მაგრამ წინ ბევრი თოფია შენზე მომარჯვებული და გამოგასალმებს წუთის სოფელს ვიღაც ოხერი. დაფიქრება გმართებს ამაზე დათა ძამია კაი დაფიქრება. ვისი გამოყვა ეს შეპარული ლაბარაკი კოსტა? იმის თქვა გინდა შენ რომ უნდა გადაყაროს დათა მესიარაღი და თოხი აიღოს ხელში, ხო? მაგრამ რო არ გამოახლა ეს კარგად შენ. ყოფილიყო თავისთვის კაცი არ ახლებდა ხელს. რა იყო ვიღაც გადამთილს რომ გადააყოლა მთელი ცხოვრება. ო, მაგრამ პატიოსან და წესიერ კაცს თუ უჭირს კოსტა? შენ რაღა გაგიჭირდა? მე არაფერი. მას გაუჭირდა და მე ჩემიფერი. ხო და კანონმაც თავისი ხნა და გაგაბრაგა. მაღალმა ღმერთმა კოსტა თავის ხვედრი არ გუნა ყველას. დათას ხვედრი და ჩვენი ხვედრი ის არის როგორიც ვარ და როგორ ცხოვრობთ. მივეჩვიეთ ახლა ამას და აღარც დათას გადაკეთება მოხერხდება აწი. ლათვასი არა ბაბა. საყვედურად და დასაყვედრებლად არ ვამბობ. დათა რომ აბრაგობს ამ ხრის მაზიზე თქვენ და დედა ჩვენი ხართ და რამდენჯერ გაიგონეთ ჭორი დათა აქ მოკლესო და რამდენჯერ ვაიდავიში იყო ჩვენს ოჯახში. აქეთ მუშნის უნდა გაუწიოთ ანგარიში ყველა. თავის გზა აქვს მას, ამაზეც უნდა იფიქროს დათა. არ გამოამაგი ერთი ძმა ბრაგი და მეორე მეფის სამსახურში. ბავშვობიდან რომელიც ჩვენგანმა დავიშურეთ მისთვის მოვა დედობა თუ მამობა. რომელმა დავიხიეთ ვალდებულებებისაგან. ახლა დროა თვითონ რომ იგრძნოს დათა. შვიდი ცხოვრება გჭირდებათ მოხუცებულობაში თქვენ. მეც მაქვს ჩემი ოჯახი. ჩემი წილი შვიდი ცხოვრება მეც უნდა მარგუნოს ღმერთმა. მერე და ისიც ანგარიშს გასაწერია, შეწუხდა ხალხი. ყველა ოჯახი აწიოკეს რომელმაც ხელი მოგიმართა რამით. თქვენი ხნის კაცებში მასეთი ლაბარაკი ერთი პირობით შეიძლება მხოლოდ საქციელს თუ დაუწუნებ ადამიანს, ისიც უნდა თქვა. როგორი საქციელი იქნებოდა, კარგი და მისაღები. არც მე ვიცი ეგ. თბილის მივდივარ, მომაკვირას და თუ დამხვდა მუშნიში, მოვილაბარაგებ მასთან. კოსტა ზამიკო. აგის ფიქრის მეც რას ვაკეთებდნენ, მაგრამ არ გამოდის ისე შენ რომ მომხ